რუსეთის ფედერაცია საქართველოს მოთმინებას ყოველდღიურად ცდის და ქვეყნის კონფლიქტში ჩათრევას ცდილობს. აღნიშნული განცხადები თავდაცვის მინისტრი კიდევ ერთხელ გამოეხმაურა შიდა ქართლში საოკუპაციო ხაზის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს. თავდაცვის მინისტრმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ საქართველოს ხელისუფლება რუსულ პროვოკაციაზე აყოლას არ დაუშვებს. მთავარი ამოცანა ალბათ მაინც იმაში არის, რომ ამ პროვოცირების მსხვერპლი არ გავხადოთ ქვეყანა. პროვოკაციების, რომელსაც რუსული სახელმწიფო მუდმივად ეწევა ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. სხვა არაფერია ის, რაც ჩვენ ნახეთ, ხა ბანერს დადგავ აქ თუ სხვაგან დადგავ, არ ამგონია მე, რომ რუსეთის სახელმწიფოსთვის ამას რამე სტრატეგიულ პოლიტიკურ მნიშვნელობა ქონდეს, გარდა იმისა, რომ ისინი ყოველდღიურად ცდიან ჩვენს მოთმინებას და ცდილობენ გამოგვიწვიონ, კონფლიქტში ჩაგვითრიონ, რასაც მე გარწმუნებთ, რომ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებს.